really old. And kind of clusters relate to the culinary. Very nice. საქართველოს ეწვია ვისკონსინის შტატიდან საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაცია. Შეიძლება ითქვას, რომ ეს ხალხი არის ჩვენი მეგობრები, რომლებაც მთლიანად გადაამზადა ამ დაწესებულებაში, მე-16 დაწესებულებაში მყოფი თანამშრომლები. Ვიზიტის ფარგლებში ჩვენ განვიხილავთ რისკების შეფასების მიმდინარეობას. Da, მოვინახულებთ საქართველოში არსებულ სხვადასხვა დაწესებულებას, როგორც აღმოსავლეთ საქართველოში, ასევე დასავლეთ საქართველოში. Შემდეგ შემაჯამებელ შეხვედრაზე ჩვენ დეტალურად გავივლით ამ ვიზიტის შედეგებს და რა თქმა უნდა ავსახავთ შესაბამის დოკუმენტში. აქ ვიმყოფებით იმისთვის, რომ მსჯავრდებულების რისკის შეფასების მიმართულება განვიხილოთ. აღნიშნული პროგრამა საქართველოსა და ამერიკის შეერთებული შტატების პარტნიორობის ფარგლებში ხორციელდება. მსჯავრდებულები კმაყოფილები არიან. დაწესებულებაში ბევრი კარგი პროგრამა ხორციელდება, განსაკუთრებით მომეწონა ბიბლიოთეკა. ვიმედოვნებ, ჩვენი თანამშრომლობა მომავალშიც გაგრძელდება და ასეთივე ნაყოფიერი იქნება.